Vânzări pirodric și rătcom de conferința zărom visaubrut pirolat tarde bătzel srai cu mizani da rogur chaiera conistie pamrom șeva jamet. Nu s-a numit cu însmac urabals matloba motzovistuis esi conam dulat piroeli caucasista șauizuis auzis regionuli camum cemulta asociația camum cemulta conferenția de da esi o zalian nișnoloani cu întuis zalian didihnis odsnebatski și ești lepa itu asta zalian gui harirom tbilisi țignis sopliute de calakis proiecti spargleb și măgueța și esat zlebloba am idei scan horțele bizda acu zalian didim nișnoloba da dat urtu amitom რომ ჩვენ გვჭირდება მეტი თანამშრომლობა, მეტი ურთიერთობა და კონტაქტი ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებთან ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, დავართ დაინტერესებული საგამომცემლო სფეროს მიმართულებით და ამან მოგცა ჩვენ შესაძლებლობა, რომ ჩვენს გამომცემლებს ადგილობრივად საქართველოში გაეცნოთ ბევრი ახალი კოლეგა აღნიშნული ქვეყნებიდან, ამ რეგიონის ქვეყნებიდან, დაემყარებინათ ახალი ურთიერთობები და რაც მთავარია, აი ამ ორი დღის განმავლობაში გაჩნდა იდეები, ახალი იდეები თანამშრომლობის, რაც რა თქმა უნდა ხელს შეუწყობს ჩვენ სამომავლო განვითარებას, ჩვენ აი ამ კონფერენციის ფარგლებში ორი დღის განმავლობაში ერთმანეთს უზიარებდით ჩვენს წარმატებასაც და იმ გარკვეულ მარცხებსაც, რა თქმა უნდა, რაც გვაქვს, რაც კრიტიკულად დგას ის საკითხები საგამომცემლო სექტორში, რასაც ჭირდება მეტი ზრუნვა, მათ შორის სახელმწიფოსთან ურთიერთობის მიმართულებითაც, ვის რა გამოწვევა და გამოცდილება აქვს, იმიტომ რომ ერთმანეთის ჩვენ ბევრი საერთო გვაქვს ცხადია, იმიტომ რომ ვართ მეზობელი სახელმწიფოები და ბევრი რამ რაღაცა საკუთარ თავსაც გვახსენებდა და საკუთარ გამოცდილებას, როდესაც ჩვენი კოლეგები საუბრობდნენ და ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ვაძლიერებთ ამ ხრივ ერთმანეთს და ეს რაღაცნაირად აი ზოგადად მსოფლიო საგამომცემლო ინდუსტრიის თვალშიც ჩვენ რაღაცნაირად შეგვიძლია, რომ როგორც რეგიონი ერთობლივი ძალებითაც წარუდგეთ ხოლმე გარკვეულ შემთხვევებში და აი სწორედ იმიტომ რომ თქვენ ახსენეთ დასაწყისში ომი მიმდინარეობს დღეს უკრაინაში ნაში კიდევ უფრო მეტი ინტერესი არსებობდა ამ კონფერენციის მიმართ, გარეთვალი იყო ასე ვთქვათ მოპრობილი, იმიტომ რომ ყველას აინტერესებს ზოგადად უკვე ჩვენი რეგიონი რა ხდება, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ უკრაინის თემა, ხო, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ამ დროს საქართველო, რომელსაც აქვს მსგავსი გამოცდილება და მნიშვნელოვანი იყო და საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ კიევიდან და უკრაინის სხვა ქალაქებიდან გვერთვებოდნენ გამომცემლები, რომლებიც ომის ზონიდან არ ვიცი აი ამბედაობის და თავგანწირვის საოცარ მაგალითებს გვაძლევენ, იმიტომ რომ იქ სადაც ქალაქები იბომბება, ადამიანები მუშაობენ და ისევ და ისევ ზრუნავენ წიგნზე და ლიტერატურაზე, იმიტომ რომ ეს არის ის, რასაც რაც ჭირდება სახელმწიფოს განვითარებისთვის და ყველამ კარგად იცის უკრაინაში დღეს, რომ ლიტერატურას აქვს ძალიან დიდი ძალა და ლიტერატურა შეუძლია მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს იმისთვის, რომ ზოგადად მსოფლიოს მიაწოდონ სიმართლე იმის შესახებ, რაც დღეს უკრაინაში ხდება. მადლობა ირაკლისთან გადავალ. ირაკლი, საკმაოდ ვრცელია ჩამონათვალი საკითხების, რაც განიხილეთ ამ ორი დღის განმავლობაში, რა არის მაინც ძირითადი და მთავარი, რაც ამ ღონისძიებაზე იქნა განხილული, უფრო რაღაც კონკრეტული მიმართულებით რომ ვისაუბროთ. იყო ძალიან სპეციფიკური უპირველესად გამომცემლებისთვის თემატიკა, მაგრამ ამავე დროს იყო ძალიან ესეთი ფართო თემა, რომელიც ჩვენს რეგიონს და არამხოლოდ ჩვენს რეგიონს აწუხებს, თუნდაც სიტყვის თავისუფლების, გამოხატვის თავისუფლების ხრივ. Და მნიშვნელოვანი იყო, რომ არამხოლოდ ერთმანეთის გამოცდილებაზე იყო საუბარი, არამედ იმაზე, თუ როგორ შეიძლება რომ უკეთესი გარემო გავხადოთ ამ ხრივ ჩვენს ქვეყნებში და რა როლი შეიძლება ითამაშონ ამაში გამომცემლებმა და მწერლებმა. აი მნიშვნელოვანი იყო, რომ აი ასეთ კონფერენციას, რომელიც ახლა შავი ზღვის ქვეყნებს აერთიანებდა, რა თქმა უნდა სხვა ქვეყნებიც ძალიან ესეთი ფართო სპექტრი იყო და ესწრებოდა, მნიშვნელოვანი იყო, რომ მონაწილეობდნენ ქართველი მწერლები. Da, აი ამ დისკუსიებში ძალიან აქტიურად ვიყავი ჩართული. ერთ-ერთი მოგახსენეთ ამ დისკუსიის ამ პანელის მონაწილე ვიყავი სიტყვის თავისუფლება, რასაც ქვია და ამას ემატება კიდევ ერთ ძალიან პრაქტიკული რამ, რაც რისთვისაც მადლობა მინდა გადაუხადო გამომცემლებს, რომ ჩვენ გავიცანით უცხოელი გამომცემლები, რომლებიც დაინტერესდნენ ქართული ლიტერატურით და აი მე მაგალითად ჩემ პირად გამოცდილებას გეტყვი, უკვე სამი ქვეყნის, ასე ვთქვათ, თარგმანზე არის საუბარი, ხო, თვითონ ანუ ქვეყნის ინტერესიც სხვანაირად ჩდება, თან ისედაც ქართული ლიტერატურას აი ფრანკფურტის ფესტივალის შემდეგ თითქოს ყველგან კარი უფრო გაიხსნა, მაგრამ აი ესეთი ღონისძიებები, როგორც აი რო თვითონ თბილისში იმართება და აქვთ მათ საშუალება, რომ ესე პირადად გაიცნონ ქართველი მწერლები და ქონდეთ ურთიერთობა იმ ადამიანებთან, ვის შეიძლება რომ საინტერესო იყოს მათთვის, თუნდაც იმ თემატიკა, ომის თემატიკა აღხსენა გვანცამ და ანუ თქვენიცით რომ თანამედროვე ქართულ მწერლობაში არის ეს, ძალიან ისე
მოცემული, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ძალიან მომის ქვეყანა ვართ, რომელმაც აი 90-იან წლების შემდეგ გამოიარა და ეს აისახა ძალიან კარგად ლიტერატურაში და აი ეს თემატიკაც ძალიან აინტერესებთ და ამიტომ ჩვენთვის არ მხოლოდ ის რომ ამ დისკუსიების მონაწილეები ვიყავით, მეორე მხრივაც რომ გავიცანით გამოცემლები და გაგვიცნეს რომელმაც შემდეგ სხვა გეგმები დასახეს იმისათვის, რომ ქართული ლიტერატურა გაიტანო. გარდა ამ ტიპის თანამშრომლობისა, იგვანცაც საუბრობდა რა არის კიდევ ის ხელჩასაჭიდი და მნიშვნელოვანი კონკრეტული ნაბიჯები, რაც ამ კონფერენციის შედეგად უახლოეს პერიოდში იგეგმება. უახლოეს პერიოდში რა სარგებლის მომტანი, როგორც ჩვენი ქვეყნისთვის, ასევე მონაწილე ქვეყნებისთვის. იცით რა არის, აი სხვადასხვა მიმართულება იყო ირაკლიმ კონკრეტულად საკუთარ მიმართულებაზე ისაუბრა იყო, მაგალითად ერთ-ერთი თემა ციგნის მაღაზიები და აი უკვე ადგილზე გაიცნეს ერთმანეთი ქართველმა აზერბაიჯანელმა, ხო რამდენიმე ქვეყნიდან ყავდნენ გამავრცელებლები ციგნის, მათ უკვე აი რაღაც დაგეგმეს პირველი შეხვედრები, მათ შორის უკვე აი აქ თბილისშიც ციგნის მაღაზიების მეპატრონებთან და აქვთ უკვე კონკრეტული მიმართულება იმაზე, რომ და გეგმა როგორ შეიძლება რომ აი ორი ქვეყნის ციგნის მაღაზია მითანამშრომლოს ერთმანეთთან, რაც ძალიან საინტერესოა და ძალიან პრაქტიკული შეიძლება აღმოჩნდეს საბოლოო ჯამში. ხო, ეს ერთი კონკრეტული მაგალითი გითხარით, მაგრამ აი იყო მაგალითად შემოთავაზება ქართველი გამომცემლების მხრიდანაც, რომ მათ აქვთ გარკვეული პროექტები და უნდათ რომ მოუწოდეს რომ ჩაერთონ კონკრეტული პროექტების ფარგლებში, იქ იყო თქვა იდეები უკრაინასთან და შირებით გაჩნდა მახსოვს სომხეთის მხრიდანაც ესეთი ინიციატივა იყო რომ რაღაცნაირი ლიტერატურული კონკურსი გააკეთონ მთელი რეგიონის ფარგლებში მასშტაბით, ხო, წერლებისთვის და იყო ასეთი იდეა რომ მოდი აი ამ კონკურსის შემდეგ გამარჯვებული ავტორები ყველა ქვეყანამ თარგმნოთ. ძალიან ბევრი, ხო, ძალიან ბევრი იდეა გაჩნდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ქონდა იმაზეც საუბარი რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვეცდებით თუ კი ეს მხარდაჭერა გვექნება მას შემდეგ, რაც ციგნის სოფლიო დედაქალაქის პროექტი დასრულდება, ჩვენ რა თქმა უნდა მიგვაჩნია რომ ბევრი ის პროექტი რომელიც დავიწყეთ ამ წელს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამით არ დასრულდეს, არ გაჩერდეს და სამომავლოდაც იყოს სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერა რომ ეს პროექტები გაგრძელდეს და მათ შორის მე გამოვყოფდი ნამდვილად ჩვენი პროექტებიდან აი ამ კონფერენციას და ძალიან მოხარული ვიქნები თუ შესაძლებლობა გვექნება რომ მომავალ წლებშიც მსგავსი ტიპის კონფერენცია ჩავატაროთ, მაგრამ მქონდა ასეთი იდეაც რომ იქნებ ამ კონფერენციამ დაიწყოს მოგზაურობა და შემდგომ წლებში ვთქვათ სხვა ამ ჩვენი რეგიონის სხვა ქვეყნებშიც გამართოს და რაღაცნაირად მასპინძელი პერიოდულად შეიცვალოს ხოლმე. ბევრი ინიციატივა იყო, ბევრი იდეა იყო და მე ცით რა არის, ჩვენ მქონდა საუბარი იმაზე რომ ჩვენ როცა ვცდილობთ რაღაც საგამოცდილო ურთიერთობების დამყარებას ჩვენი ლიტერატურის თარგმნას, ყოველთვის ვართ მოწოდებული დიდენებზე და რა თქმა უნდა გვინდა ინგლისური, გვინდა გერმანული ენა, მაგრამ მე აღმოვაჩინეთ რაღაც დროს რომ მეზობელი ქვეყნები ვართ, მაგრამ ერთმანეთის ლიტერატურას არ ვთარგმნით და არ ვიცით რა ხდება დღეს თანამედროვე ლიტერატურაში ჩვენს მესამეზობლოში, რაც არ არის სწორი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არსებობს ბუნებრივი ინტერესი ქვეყნებს შორის და მეტი პერსპექტივა რომ ქართველ ავტორებს თქვა ჩვენს მეზობელ სახელმწიფოებში ყავდეთ მკითხველები და რატომაც არა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ თქვენ მინდა გკითხოთ როგორც მწერალს და კონფერენციის მონაწილეს, რა არის ის მთავარი გამოწვევები დღეს საქართველოში საგამომცემლო სფეროში და ამ კონფერენციის შედეგად როგორი შთაბეჭდილება დაგჩათ, რამდენად ჩამოვრჩებით იმ ქვეყნებს რომლებიც მონაწილეობდნენ ან პირიქით ვუსწრებთ? იცით რა, ცოტა რთული ამაზე საუბარი, იმიტომ რომ თუნდაც ის ქვეყნები რომლებიც მონაწილეობდნენ ჩვენ რეგიონისა, ნუ თურქეთს თუ არ ჩავთვლით, იმ რთული საბჭოთა პერიოდის გამოვლილი ქვეყნები ვართ და იქ ცენზურა იქნებოდა და უშუალოდ თუ სიტყვის თავისუფლების ხრი თითქოს ერთი პრობლემები აქვს, მაგრამ მე ეს პრობლემებიც ქვეყნების მიმართ რაღაცა განსხვავდება, მაგრამ აი საინტერესო არის კიდევ ერთი რამ, რომ რასაც ვაკვირდებით ხო, ძალიან ხშირად მე რასაც ახლა დავაკვირდი კიდე, ანუ ჩვენთან ქვეყანას თვითონ სახელმწიფოს არ აქვს პოლიტიკა, აი რაღაცა ერთიანი პოლიტიკა მხარდაჭერისა, თუნდაც ციგნერების ხრივ, თუნდაც გამომცემლობების, თუნდაც აი წერლების, აი ძალიან ცირი არის ის მასშტაბი, რაც კი დაიწყო თითქოს გამოცოცხლდა, მაგრამ რაღაცნაირად მე ვფიქრობ, რომ შენელდა ეს მხარდაჭერა. თუ მეტი მხარდაჭერა იქნება დაუშვათ თუნდაც ფინანსური და დაუშვათ ის თუნდაც არა მხოლოდ სახელმწიფო სექტორი, არამედ კერძო სექტორიც ამაზე რაღაცნაირად იმას გააკეთებს მხარდაჭერა სხვა ფინანსური მხრივაც, მე ვფიქრობ, რომ ძალიან
დიდი ნაბიჯებით წავალთ წინ. Რა თქმა უნდა, განსხვავება ამ ქვეყნებს შორის ბევრი თვალსაზრისით დიდია, მაგალითად აზერბაიჯანში, მაგალითად ისეთივე სიტყვის თავისუფლების პრობლემები, როგორც ჩვენთან არ არის, მაგრამ რაღაცნაირად ეს პრობლემები რამდენადაც განსხვავებულია, თითქოს მაინც ელფერი ერთნაირი აქვს, იმიტომ რომ ჩვენ აეხლა ვიწყებთ აი ამ სოფლიოს გავაცნოთ, იმ გავეცნოთ იმ კუთხით, რომელთაც არ გვიცნობს და პატარა ქვეყანა როცა ხარ ძალიან ძნელია რომ დააინტერესო და უშუალოდ თუნდაც ამხელა ცოდი სიტყვარული თვალი ამხელა ბაზრები როგორც არის და უშუალოდ ინგლისურ ენოვანი, არაბულ ენოვანი ბაზრები დააინტერესოს შენი პატარა რაღაცა ლიტერატურით ან პატარა სახელებით რომელთვის ის სახელები ჯერ ახლა არაფერს არ წარმოადგენენ. ხო და ამიტომ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რამ არის ამხრივ გასაკეთებელი და ყველაზე მეტად თუ რამე აკლია ახლა ამ სივრცეს და ამ წიგნიერების კუთხით ეს არის სახელმწიფო უფრო მეტი დახმარება და რა თქმა უნდა რაღაცნაირად პოლიტიკის შემუშავება იმისა რომ რამხე ერთიანი პოლიტიკა რესურსი ფაქტია რომ არსებობს და სახელმწიფომ უნდა გამოიყენოს ეს რესურსი კარგი გაგებით რა თქმა უნდა. აი რაც ითარგმნა მაგალითად ბოდიში ფეგერ რაც ითარგმნა რაც გამოიცა ფაქტია რომ ძალიან დიდი წარმატება ხვდა ყველგან და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ აი ეს ცოტა კონცამაც თქვა ამის შესახებ, რომ ლიტერატურას ძალიან დიდი რამ შეუძლია, ძალიან დიდი იარაღია იმისათვის, რომ შენი სიტყვა, შენი სათქმელი მიიტანო, თუნდაც შენი ქვეყნის სატკივარი მიიტანო ძალიან ძალიან დიდი ფართო აუდიტორიას.